მოგესალმებით მეგობრებო. მე ვარ დავით რობაქიძე და ამ ვიდეოშიც მინდა ვისაუბრო ვიდეო სიგნალების შესახებ. კონკრეტულად თუ რა განსხვავება არის HD და 4K ვიდეო სიგნალს შორის. გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა განსხვავება არის რეზოლუცია და პიქსელების რაოდენობა, ჩვენ უნდა გვესმოდეს ერთი მომენტი. 4K ვიდეო სიგნალი იყენებს სხვა ფერთა გამას, HD-სგან განსხვავებით. აქედან გამომდინარე, თქვენ როდესაც მუშაობთ 4K-ში, ფერთა გამა გაქვთ განსხვავებული. გარდა ამისა, შეგიძლიათ გამოიყენოთ HDR, ანუ High Dynamic Range. ან SDR, ანუ Standard Dynamic Range. 4K-ში HDR-ის გამოყენება ძალიან დიდი აზრი აქვს. და ასევე გახსოვდეთ, რომ თუ მუშაობთ live production-ში, ტელევიზიაში ან რაიმე სამოუწყებლო სფეროში, თქვენ შეიძლება არ გქონდეთ საშუალება 4K სიგნალის დისტრიბუციისთვის, არ გქონდეთ საშუალება HDR სიგნალის დისტრიბუციისთვის. მაგრამ დღესდღეისად არსებობს არაერთი გადამყვანი, არაერთი ადაპტერი, რომელიც უკვე ნელ-ნელა ტელევიზორშიც კი ხდება ინტეგრირებული. როდესაც თუ თქვენ მაგალითად გადაცემთ 4K SDR კონტენტს, რომელიც თავის ორიგინალში HDR-ში იყო გადაღებული, სისტემა შეუძლია ის დააბრუნოს HDR-ში და დაახლოებით 90-95% იქნება ისეთი, როგორი HDR-ის თქვენ ორიგინალში გადაიღეთ. ანუ არ არის აუცილებელი ყოველთვის დისტრიბუცია, ანუ ის გამტარი იქნება ეს სატელაიტი, მაგალითად Silk TV, Makti TV ან ნებისმიერი IPTV დისტრიბუცია, არ არის აუცილებელი, რომ მას ყოველთვის გქონდეს იმის მხარდაჭერა, რომ თქვენი სრული დიდი ბენდვიზის სიგნალი გაატაროს. თქვენ ყოველთვის უნდა გადაიღოთ მაქსიმალურ რეზოლუციაში, შეინახოთ ფაილი მაქსიმალური კომპრესიის გარეშე და მხოლოდ ამის შემდეგ მოახდინოთ დაუნკონვერსია დისტრიბუციის მომენტში. დაუნკონვერსიის დროსაც თავი შეიკავეთ სიგნალის ძალიან დამახინჯებისგან, რადგან ის თეორიულად მაინც შესაძლებელი იყოს აღდგეს და იყოს ის ხარისხი, რომელი ხარისხის დახვდება მეორე მხარეს. თუ გაინტერესებს უფრო მეტი ვიდეო სიგნალების დისტრიბუციის, ტელევიზიის, live production-ის და გადაღების შესახებ, მხოლოდ ტექნიკური მიმართულებით, არავითარი შემოქმედებითი, მაშინ გავამყარეთ.